მოგესალმე მიცნობებო როგორც სისტემური მონიტორინგი აგვიქნება ახაც კომბინირებული როგორც ხოლმე გადმოყურებთ დალოცვის ხო ახ ფოტოშურის უკვე ვიყავით მაგრამ ნეტა დაეჯერებინათ ხო ანუ აგვიქნება კომბინირებული აუზი აი, დისტანციურად პუტის მარცხა, აი, იქ და აი, აქ ზემოდან. აი, რა ქვიქნება 6 წამი მზის კოლექტორი. სუპერ კომპლექტაცია იქნება სხვათაშორის, ჩვენ აი აი ეს პარტებს რატო აფუჭებია? თემდენ უსესია ჩემთვის. აი ეს არის უცად აგერაა, ა? ა, დადგმულები, აგერაა პრინციპში უკვე რაც გვექნება საქვები აგერაა. საქვები, რა საქვია, საქვები, საქვები ზონა ჩვენი რეგაი. იქაც გალაგებას ახლა ჩავალთ და ვიხილოთ. ჯერჯერობით ალგორითმს ჩამოვაყალიბებთ რა რამედად გადავარჩინოთ არსებული ობიექტი, იმიტომ რომ ზუსტად ეს ტერმინოლოგია უნდა გამოვიყენოთ. აქ გადავარჩინოთ, იმიტომ რომ ზემოთ ნახეთ უკვე ხო ინჟინერულ კომუნიკაციებში რა გვაქვს, ხო? Wire-routing-ზე, Wire-routing-ის დონეზე. არასოდეს არ გამიიყვანოთ რა ის კაითვალისინე და ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით იმის სპეციფიკაციაში, რომ ჯანსაღი მიმართულები ყოველთვის განვახორციელოთ კეთილი და პატიოსანი. არსებული საქობის გადაღების პროცესის უკვე შედგა, შეგვიძლია თამა თქვა, ხო, ამაზე ინტრიგა ძალიან ბევრი, ბევრი მეკითხებოდა უკვე პრინციპში საბოლოო ჟამს, საბოლოო დამთავრებული სახითაც. უკვე როდის ის იქნება აგერ ბატონებო უკვე. შეგვიძლია თამა თქვა, რომ არსებულმა საქობამ დაიწყო უკვე სრულყოფილი უკვე, სრულყოფილი ზუსტად ფუნქციონალი, კი ბატონო, თავის შესაბამისობაში. გვაქო დახატული, რა ვიცი, ეს უკვე 20-ამერე საუკუნეში ჩამოყალიბებული საქობები, ეს უნდა იყოს ზუსტად ის დონე, რასაც საითაც უბრალოდ უნდა მიისწრაფოდეთ და ამკვეთები, ხო? არსებული საქობებში ეს არის ზუსტად საჩვენებელი, არ ვიტრაბახებ ხო ეს ყალებში პრესში, მაგრამ საჩვენებელი არის, იმიტომ რომ არის შეწმული უკვე საერთოდ უყოლაში დავიკული მიმართულება, რაც კი არსებობს. პირველ დავიწყოთ ხო, პირველ ეს არის პირველადი მეორადი წრე, სპილენძით არის არსებული საქობე ჩვენი დამონტაჟებული, პირველადი მეორადი წრე, ერთკონტურიანი სისტემური 20
35 კილოვატიანი ითავთერმის, კი ბატონო, შენ რა დრავისი ამარსებულ ყავს, თუნდაც იმითო გაუწევ უკვე რეკომენდაციას, ვინაიდან ის უკვე კავშირში არის ეგეწოდებული კუჩკიან მართვაზე, ჭკი ამართვასაც დაუბრუნდებით შენ მერე და ამაზე ცალკე მექნება უკვე. პოსი რას ნიშნავს ეს? რა კომფორტს მატებს სისტემას და თქვენ დისტანციურად არანაირ აკონტროლოთ, აი ესეთი პრინციპში კოსმოდრომს უძახი ზოგიერთი, მაგრამ არაფერი ახლა რაღაცა სიტულეს არ წარმოადგენს, ვინაიდან გიდავიკული მხარი, კი ბატონო, ახლა ზოგადად თითის გაყოლის შესაბამისობაში უკვე დამკვეთების ის სიტულეს არ მოადგენს, მაგრამ ვიდეოლეკაში ჩახედულ ხო ხელოსნებს და პროფესიონალებს მითუმეტეს ეს არ უნდა გიჭირდეს. პირველად მეორადი წრე შესაბამისად უკვე ერთკონტურიანი ქვაპი გვაქვს სისტემური, პირველად მეორად წრეში დაერთება. ეს ხო ესეთ მიმართულებაში ვაკვირდებით ხო, ახლა პირს გავაკვირდება რანაირად დაერთებული და რანაირად იმუშავებს არსებული სისტემა, რავის ტერმინოლოგიას აყოლე მეხოლმე ხო, ეგეწოდებული პადაშაბრატკა ერთმანეთზე რანაირად იქნება ახლა. ამასობაში ფიზიკურად რომ გავყვეთ ბოლოს იქ და თუნდაც ბოლო ეგეწოდებული უკვე თურ დანადგაზე რასაც კი რადიატორი იქაც კრავს წრეს და მოდის უკან, ამიტომ პირობითად ეს მამავალი მილი ხო, გამავალი მილი, შემავალი მილი არის გაერთიანებული, უბრალოდ ის უნდა წარმოიდგინოთ. მაგრამ ამ შესაბამისობაში გვაქვს ამუდმივი ხარჯი, რომელსაც ახორციელებს ეგეწოდებული სიშიული შვენიერი ხო, აქ არის არსებულ საციკულაციო ტუმბოებში, არსებულ სისტემაში ერთი კიდე დიდი ხო ჯანსაღი პლუსი გვაქვს, ის რომ გვაქვს გამოყენებული სულ ვილოს სიშიული მიმართულებები უკვე, სადაც გვაქვს ცვალებადობა ხარჯის წრეებში. ეს არის იატაკის გათბობის ხო, ეს არის მეორე სამეორე მესამე სართული, ესა გვაქვს პირველი სართულის ხო, თავისი უკვის ბალანსირება ძალს ბალანსირებული არის უკვე, ეგრეთ წოდებული რატიმეტრებზე ეგრეთ წოდებული კოლექტორებზე უკვე დაბალანსირებული არის სისტემა, გასული არის მუშა რეჟიმზე და უკვე დაიწყო სრულყოფილი უკვე ჯანსაღი მიმართულება, რასაც ქვია უკვე გათბობის, გათბობის ზოგადად მიმართულება უკვე ამაზე არის დაყრდნობილი, რომ ფიქსირებული ხარჯი ქონდეს ამასობაში პარალელური ხო, პარალელური ხარჯები არის ორეში, ვინაიდან გვექნება თერმოსტატიკული მართვა ზუსტად არსებულ უკვე შიმითა სივრცეში, ესე იგი გვექნება ხარჯის ცვალებადობა, ესე იგი უკვე თვითონ პირდაპირ დანიშნულება ამ საშიშული ტუმბოსი არის ეგრეთ წოდებული პარალელური რეჟიმი თერმოსტატიკული მართვით, შესაბამისად უკვე სპილენს მიმართულებებში უკვე ჯანსაღად ვიყენებ მე უკვე დიდი ხანია ფიზში ეგრეთ წოდებული ორსულიანსა, ეგრეთ წოდებული უკვე ბოეპასით ხო, ვინაიდან უკვე ფიქსირებულ ტემპერატურას ახორციელებს თერმოსტატიკული კლაპანი, შემდეგ უკვე შეზავებას ახორციელებს ეგრეთ წოდებული ბალანსირებადი ხო, ბალანსირებადი უნდა იყოს არსებული პორტები და ვინაიდან ავიღოთ უკვე ფიქსირებული ტემპერატურა. რეციკულაციის კონტურამდე მივაცხოთ უკვე არსებულ წრეში, კიდე ამას გავყვები უკვე თანმიმდევრულად არის ფიქსირებული ხარჯი, ფიქსირებული ხარჯი ამასობაში აქაც გვაქვს სიშიული მართვით, სიშიული მართვით აქაც მაქვს უკვე, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე მაქვს უკვე მითითებული და უბრალოდ ალგორითმზე ეგეწოდებული პროპორციული ხარჯით ხო, აღარ გავყვები ხო, ონკალი მომსახურება, ფილტრის დანიშნულება ხო, ერთჯერ და სამუდამოდ უკვე ბოლოსდაბოლოს უკვე უნდა ვისწავლოთ, მის დანიშნულება უნდა იყოს ზუსტად ასე და არა გაშტიკინებულ ვერტიკალზე, თუმცა ამას წინარეთ გუშინ კონდა უბრალოდ ამ არსებული მართულებაც უკვე პოსი დადებული, მოგონება შვენიერი უკვე ინფილტრის, რომელიც შეგვიძლია უკვე თამად დავამოტოშოთ ვერტიკალზე. შვენიერი არის ამაზე ცალკე პოსის მექნება უკვე ვიდეოსახით და ამასაც ვიხილავთ. არსებულ სისტემაში ავტომატიური, ეს არის ავტომატიზაცია, ავტომატიური შევსება, ვინაიდან დამოკიდებული არის ეგრეთ წოდებული უკვე ჭკვიან კლაპანზე, ეს არ არის მიმართულება იმისა, რომ მუდმივად ჩართული არის და სადღაც ვინაიდან არასოდეს არ უნდა განახორციელოთ ეს მიმართულება, ვინდა რომ სადღაც რაღაცა გაღვივა რომ ქონდეს, ავტომატიური შესუბა თქვენს გარეშე არ უნდა ხორციელდებოდეს, მაგრამ ეს არსებული ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კლაპანი და არსებული ჭკვიანი მიმართულებით რასაც ქვია უკვე ექტო კონტროლი, აი ესეთი მიმართულებით გვაქვს, აი არსებული ზუსტად ეს მართვა, რომელიც ეგრეთ წოდებული უკვე პროტოკოლით open termit უკაშირდება არსებული უკვე საკვა ქვაბს, ქვაბის ტვინს და ის მართავს თქვენ მართავთ უბრალოდ პრინციპში იმას უკვე დისტანციურად და შეგვიძლია უპირატესობა ერთი კიდე და ძალიან დიდი უპირატესობა ისა, რომ შეგვიძლია ონლაინ დისტანციურად იმ რეჟიმში დისტანციურად თქვენ წარმოიდგინეთ შეცდომისა მოახსნა. ხუბით ხო ეს ასნიშნავს, როცა უკვე ავტომატურ რეჟიმში გაზის წასვლის შემთხვევაში, ან თუნდაც შეცდომაზე როცა გავა, აქ გვაქვს ორი სისტემური, ერთი საი ზუსტად არსებული დეტექტორი, რომელიც კეტავს უშიში უშუალოდ უკვე ცენტრალურ მიწოდებაზე და დიფერენციალური ეგრეთ წოდებული უკვე დეტექტორი CO+ გაზი, რომელიც უშუალოდ დაგვეკეტავს აი არსებულ ავტომატურ კლაპანს და შეთხოვება მოგივა smartphone-ზე. ჩვენ თუ არ შეგვიძლია ინდივიდუალურად პრინციპში ამის მართვა ჩაკეტო გავხსნა, დაბალანსირება, თქვენ წარმოიდგინეთ ამას აქვს ბალანსირებული ეგრეთ წოდებული პრინციპში უკვე ეს პორსა საშუალება ეძლოა მისი ხარჯების ბალანსირების. ამიტომ ორი ერთში ხო მისი ავტომატიური მართვა იქნება და ეგეც წოდებული დამოკიდებული იქნება CO+ გაზზე. სტაბილიზატორი ხო, ახლა ახლა თამიდურ მიმართულებაში სტაბილიზატორი ეს უკვე ოფცია უნდა იყოს. პანაცეის სახით პანაცეა ზუსტად ესა. ქვაბის დაცვის ოფცია არის ნომერ პირველი სტაბილური დენი, მეგონი ისეჭდება ქვაბს როგორც ადამიანს ჟანგბადი. გასულა პირველად მეორადი წრის, მაგრამ აი მიმართულებაში ხო აქა ეჭყიანი მოწყობილობა, ეგრეთ წოდებული უცხოეთი დენის წყაროთი, უცხოეთი დენის წყარო, ზუსტად ამას ქვია ტაიმერი, ჭყიანი ტაიმერით, რომელიც დამოკიდებული არის ეგრეთ წოდებული უკვე ბუფერულ რეზერვუარზე, ეს ბუფერი
და არა ბოილერი. ბოილერი არის ხელისკის მომზადება. ბუფერი არის ენერგიის შენახვა, იმას ზარას მივალთ, უკვე პატრიცემულ უკეო, 500-იანი გვაქვს ამ შემთხვევაში უკვე არსებულ პროექტში. ბუფერი, 300-იანი გვაქვს ბოილერი, თამინდურად ამასაც გავყვებით, მაგრამ მათ ხორცლება ზუსტად არის არსებული კონტროლირებადი უკვე ეგეც წოდებული უკვე მართის მოგით, რასაც ქვია უკვე მშვენიერი ელექტროკონტროლი, რომელსაც აქვს კიდე ორჯერ მეორებ უკვე ეგეც წოდებული პროტოკოლი, open termit, რომელიც უკავშირდება ქვაბის უშუალოდ ელექტრონულ პლატას, ხო, ტვინის და იმას მართო ჩვენ დისტანციურად წასვლის შესაბამისობაში ნებისმიერ დაჩიკის ტემპერატურის გამოყენება შეგვიძლია დისტანციური დაკავშირება მოგვიდებით ხო ეგეც წოდებული გამაძლიერებელი ანტენით და ასე შემდეგ მას აქ 65-70-მდე რო განშტოება რო გამახორცილოთ გვექნება ზალას 80 განშტოების მართვის რეჟიმები ამასობაში კიდე გამოტანილი გვაქვს ინდიკაციები და ინდიკაციას უკვე დაეწერება აქ შესაბამისად რომელი რა წარმოადგენს ამ შესაბამისობაში მე ხა ვიცი რომ ვიცი შუ უკვე არის გადასული ცხელის მომზადება ბოილერზე არის კონტური გადასული ვინაიდან გვაქვს შეწყვული ეგეც წოდებული ჰელიუს სისტემა მზის კოლექტორები და გვაქვს მომუშავე წრის რა ზეპირად კიბატონო მახსოვს მაგრამ მე უკვე წაეწერება ვინაიდან გვაქვს აქ კონტროლებადი ხო კამერით ვაკონტროლებთ ამას სპეციფიკში და უკვე თვითონ დამკვეთის ხო შესაბამისად დისტანციურადაც გაიგებს სად რა რომელი ამუშავებს ანუ თქვენ წარმოიდგინეთ უკვე სმარტფონის მეშვეობით უკვე დისტანციურადაც ჩვენ ვიდეო გამეთვალეთ კიბატონო აი მაგვიდება კიდეს გამარჯობათ ხო აი ვიდეო თვალის მეშვეობით უკვე აი შესაბამის ინდიკაციით ხო ამას ბოშკი კიდე მოძრავ ანტენას გადმოვიტანთ, აი მშვენიერი მოწყობილობა კიდე ძლიერ ერწოდებული უკვე როუტერი, მაგრამ კამერა გვექნება მოძრა რომელიც გამოვა და მინდა რომ აუცილებლად ვაკონტროლოთ ჰელიოს სისტემის ზუსტად აი ამ კვანზამდის მიმართ ეხა ჩვენ იმის ზუსტად ფაქტიური მხარეც უნდა დავინახოთ ხოლმე. ამ შესაბამისობაში უბრალოდ კონტური მზის კოლექტორის უკვე ვიცით რომ გადართული არის უცხო არის არსებული ინდიკაცია ჩართული ჰელიოზე, ბოილერი ჰელიოს სისტემა უბრალოდ ბოილერზე ხელისკის მომზადებაზე, ლურზე გადათვლაზე ეს ნიშნავს იმაზე რომ შემოსული არის წრეზე და გათბობის სისტემა ეხმარება მით უმეტეს იატაკის გათბობის შესაბამისობაში და აი ესეთ ამიჩი ხო მეგობრებო აგვექნება კიდე უცხოთი დენის წყარო რა თქმა უნდა 10 კილოვატიანი ეგრეთ წოდებული დიზელზე მომუშავე გენერატორი და აი ესეთ ამიჩი ხო ფიქცია არა ხო ყველაფერი როგორც იტყვი ამ პრინციპში ონლაინ დისტანციურად და ამასობაში მივიდივართ დინჯაც ნარა თულამაზად და ამ შესაბამისობაში წარმოიდგინეთ უკვე აი ესეთ ამიჩი ამასობაში გვეს ვაინტერესოს აგეთ ბატონო ხო მონიტორინგის სახით 57 გრადუსი არსებულ ბლოკს ხო აქვს უკვე შესაბამის უკვე ალგორითმი ამ ალგორითმზე მე მაქვს საწყობილი ისეთ შესაბამისობაში რომ 50 გრადუსი 50 გრადუსის ქვემოთ აქტუალური არც იქნება ხო მე ვინაიდან გვინდა ჩვენ მით უმეტეს აქცენტირებით უკვე ბუფერ რეზერვუარში ენერგიის შენახვა ამიტომ 50 გრადუსი არის ჩვენი ზღვარი ეს ნიშნავს იმას რომ 50 გრადუსის ქვემოთ მზის კოლექტორები უკვე არსებული თავის საცირკულაციო ტუნბო მართვადი ტუნბოების მეშვეობით არ ჩაერთობა უფრო სწორად ის ჩაერთობა ხოლმე ფიქსებული 50 გრადუსი რომელიც მოსცემს საშუალებას ცხელისწყალი მივიღო ხო გაცვლა ტემპერატურის შესაბამისად უკვე ამას აღარ გავყვე მაგრამ გვაზრებს შესაბამისად ავიღოთ 40-42 გრადუსი წყალი მოვამზადოთ ბოილერში ამ შესაბამისობაში თქვენ წარმოიდგინეთ ზამთარში გვეხმარება კიდე გათბობის სისტემაში ნამხელა პლუსი გვაქვს ვინაიდან წრეში შემოვალი ენერგია და ენერგიას ეგეც წოდებული უკვე აბრატკას ეხმარება ქვაბისას და შესაბამისად რამდენი ჯანსაღი ენერგია შემოვა იმდენი დროის ხანგრძლივობით იქნება გაჩერებული ჩვენი ქვაბი რაც შესაბამისად მოგცემს ჩვენ ეკონომიას ერთი კიდე დიდი უპირატესობა თამინდურულ სისტემაზე წრეზე ეგეც წოდებული წრეზე მომუშავე წრეზე გვაქვს უკვე ჩამონტაჟებული 6 კილოვატიანი ფაზანორიანი ელექტროქვაბი რომელიც ესე დისტანციურად არის მართვადის სმარტფონიდან სმარტფონი შესაბამისად ჯერუსალიმი მითითება მას მექანიკური სახითაც აქვს, იმიტომ რომ არსებული თერმოსტატი დროსა დაავა ტემპერატურაზე და მაგ ჩართული 3 კილოვატი ჯერჯერობით ეს არის 3 პლუს 3 კილოვატი, ანუ შეგვიძლია 3 კილოვატითაც ვამუშაოთ და 6 კილოვატითაც, მაგრამ 3 კილოვატი ის არის შესაბამისი დამატებითი ოფცია კომფორტისთვის, ვინაიდან ყველაფერი შეიძლება გახორციელდეს, ხო, აი დაუშვათ მისულში ხა წერეთელზე დღეს გუშინ დროს აქეთ გაზი არაა, გაზიფიცირება ამასობაში ხო ვიყოფებით წავგეში, გაზი წავიდა ამასობაში, ჩვენ კომფორტულ ტემპერატურას მაინც ვინარჩუნებთ, ვინაიდან აღძევს ის ჩვენს გარეშე, ხო, ავტომატიურ რეჟიმში ჩართვას ამასობაში ჩვენ სმარტფონით კიდე ვაკონტროლებთ მას. თერმიდურ სისტემაში წრეში არის მომუშავე, რომელიც დაინახავს, როცა ტემპერატურა დაეცემა და ის თავის ავტომატურად ჩაერთვება. ამასობაში ჩვენ კიდე საგანგაშო, ხო, ეგეც წოდებული უკვე ალგორითმით არის საწყობილი, რომელიც დაკავშირებული არის ზუსტად არსებულ ბლოკსაც ასწია მარტის ბლოკი ელექტროკონტროლერი და თვითონ დისტანციურადაც განსაზღვრავს მითითებაში არის მითითებული მას უფრო სწორად, რომ 30 გრადუსის ქვემოთ ეს არის უკვე საგანგაშო ტემპერატურა, ესე იგი უკვე არაფერი არ ხორცლდება და ჩაერთე ქვა, რომ შეგვით მივიღოთ კომფორტული ტემპერატურა, ხო? გამეურება ამისა რო პირველად მეორად წე რა წარმოადგენს ახლა ამას სიმისრულად არ შავუსები და თქვენს მეგონი არაფრის მომცემი არ იქნება ამასობაში უკვე ავტომატიური ჩართვა ავტომატიურ შესება უფრო სწორად ფიცში ეს უკვე ჰავსენი ხო თავისი კონტროლებადი ფიცში უკვე ეგეც წოდებული უსტავკით
მითითებით, რომ 1.5, 1.6 კიბატონი უსავით, რომელიც უკვე დარეგულირებული არის, უკვე არსებული ეგეცოდებული, უკვე ვაკეთებით, ხო? რეგულირებად ეგეცოდებული კლაპანი ქვია, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ვაკეთავ ხრიდან, როცა გვაქვს ბალანსირება ქვია ამ სისტემის, როცა გვაქვს სისტემური 1.5, აქედან 1.5 არის მითითებული, ზი მითითება აქვს უკვე არსებული, ეგეცოდებული ჭკვიანი კლაპანი და ის არის გაჩერებული, ვინაიდან როცა დაცემის შესაბამისად და ინტენსიურობა როცა უკვე წარმოადგენს 2-ჯერ, 3-ჯერ შევსებას, ეს ნიშნავს იმას უკვე დამკვეცას ეცოდინება და მეც უკვე პირობიდან როცა ვაკონტროლებ არსებულ სისტემას უკვე მეცოდინება ის უკვე გარღვევა არის სისტემური სადღაც რაღაცა ხდება 2-3 წუთის შესაბამისად და რა ქვია საკმარისი არის იმისთვის რომ სისტემაში მივიღო ცვალებადობა წნევის ხო მით უმეტეს გვაქვს ბალანსირებული ამას ქვია უკვე პატივსემული ესენი სწორადაა დამონტაჟებული არსებული ხო ციტელ კუდა ტიპებს უძახე მე ამას რომელიც ერთი არის ჰელიოს სისტემის გათბობის სისტემის უსწორო ჰელიოს სისტემის შესაბამისად უკვე მოცულობის შესაბამისობასაც აღარ გავყვებ ვინაიდან ყოველთვის არის შერჩეული საფართოებელი რასაც ქვია device საფართოებელი აუზი ყოველთვის სისტემის მოცულობის შესაბამისად და გაფართოების კოეფიციენტის ზღვარზე ვინაიდან არსებული გაფართოების კოეფიციენტი მზის ენერგიის შესაბამისად ჰელიოს სისტემაში გვაქვს გასაკუთრებული მაქსიმალური ეგეცოდებული უსავკით უნდა იყოს შერჩეული გასაკუთრებულად ჰელიოს სისტემაზე ამას უნდა გავუვლო ხაზი და საბოლოო გათბობის სისტემაში რა თქმა უნდა 1/1 სტატუსით რაღაცა რთული გამოთვლების გარაშე შეგვიძლია შევარჩიოთ რაც გვაქვს მოცულობა სისტემის იმის 1/1 კონტურები ეს არის უკვე მიმოვალი და ამასობაში უკვე ესეც ქონა მე პრინციპში ნაჩვენები კორექტირება აქაც გაკეთდა რომელიც უკვე მიედინება ეგეცოდებული აუზის კონტურზე რომელიც იქნება ხო აქ უკვე ხელის მართვის პროცესი იქნება ვინაიდან ზამთარში აღარ ჩდება შეგვიძლია უკვე ჩავკეთოთ კონტურზე უკვე იქ თამხარეს უკვე საფილტრაციო შევიხილავთ მის საციკულაციო ტუმბოს ამიტომ ამ შესაბამისობაში უკვე როცა ზაფხულის რეჟიმზე გადავა და ფაქტულად აი არსებულ წრეზეზე ის უკვე არსებული კონტური აუზისაც მაგრამ ეს არსებული ნასუსი ითიშება ვინაიდან ეს არის ძირითადად იმისი დანიშნულება გათბობის სისტემაზე მუშაობა ამიტომ ეს ითიშება და იღებს მონაწილეობას ის ნასუსი რომელიც არის დამონტაჟებული შესაბამისი ალგორითმის საფილტრაციოში აუზის საფილტრაციოში რასაც ვიხილავთ გავღებით ახლა თამედეულად კიდე წრეების პირველად მეორადი წრე ეს არის გიდავლეკული ურთულესი მიმართულებაა რა თქმა უნდა რომელიც ახორციელებს ბალანსირებას თუნდაც აი სად უნდა გამოვიყენოთ ეგეცოდებული უკუ სარქველები რატო გამოვიყენენ მე არსებული უკუ სარქველები ვინაიდან არ განახორციელოს ეგეცოდებული უკე თქვენ წარმოიდგინეთ სტატიკური გადახმართვა ვინაიდან წრეზე მომუშავე ნასუსი არაფერს არ წარმოქმნის ვინაიდან ცვალებადობა როცა არის პირველად მეორად წრეში ეს ბერჯერ ამისახი და კიდე უნდა გამეორდე ეგეცოდებული ნაპორი ზარა წრეების ნაპორის გარდატეხა ზუსტად ამ მაძილში წარმოქმნის იმას პრინციპში რო არ გამწარენობა იქნება ისე რომ აქ წრე არ შეიკრება და ვინაიდან წრე არ შეიკრება არ განხორციელდება გარდა იმისა რომ ნასუსი სამ ნასუსი არ ჩავერთება არ განხორციელდება გაცვლა რომ სახორციელდება არაფერი ესე იგი ფიქცია მიმართულება იმისა რომ ვარცხარჯი იქნება ეს უკვე 2-4-ია მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ წარმოვიდგინეთ ხო აი არსებული ეგეცოდებული თუნდაც უკუ სარქველის ამიტომაც არ საინტერესო ჰიდროლიკური მიმართულება და ჰიდროლიკური სისტემები რომ არსებული ეგეცოდებული უკუ სარქველი არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ სტატიკური წრე არ შეიცვალა ხო და ფიზიკის კანონები ვინაიდან აქ გვაქვს სიმაღლეს ახლა 12-იანი გვარი პატივსებული რასაც ქვია უკვე ბუფერი იქ უკვე ნორში არ გაგვიჩნდება ხო 2 მეტრაში რამდენი გვექნება წნევა ის ის საკმარისია იმისთვის რომ განახორციელოს ეგეცოდებული უკვე გრავიტაციული მიმართულება გრავიტაციული მიმართულება რასაც ქვია იმას რომ აი ეს უსად არსებული მილი აქ უკვე პირიქითა ვინაიდან აქ უკვე ენერგია უნდა შემოვიდეს წრეზე ხო არსებული უკვე აკუმულირებული ის ენერგია რაც მოხდება ბუფერში ის შემოვიდეს წრეზე მაგრამ არ განახორციელებს იმ შემთხვევაში აი ეს უსად აი გადახვართვას ამას ქვია უკვე სტატიკური გადახვართვა გრავიტაციული ხო მიმართულებით ვინაიდან პრინციპში აქ განახორციელდებოდა ვინაიდან გარდატეხას წრეებისას წრეებისას ხო ზემოთა წერტილიდან და ქვემოთა წერტილიდან ახორციელებს უსად არსებული მოცულობითი რასაც ქვია უკვე პატივსემული ბუფერი აი არსებული ზუსტად კვაპრის მიმართულება თამიდური მიმართულებას თქვენ წარმოიდგინეთ და ამას აქ შესაბამისად უკვე ქახნული ეგეცოდებული წინაღობა 1 მეტრი რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას რომ ყოველგვარი ვულკანების დაკეთვის მანიპულაციის გარეშე განახორციელოთ ეგეცოდებული უკვე ფიზიკური ბალანსირება რომელიც აღარ მისცემს საშუალებას ზუსტად აი არსებულ გრავიტაციულ მიმართულებას განახორციელოს გაცვლა გასულ რას რო ახორციელდება ამას ეს ნიშნავს იმას რომ მილიარდს მკვდარი რომელიც ზუსტად აი ესეთი მიმართულებით გვჭირდება ვინაიდან არსებულ წრეში უკვე მონაწილეობას იღებს ნასოსი არსებული საცირკულაციო ტუმბო ახლა ამ ალგორითმებს თავი გაყვება მაგრამ არსებული ნასოსი როცა ჩაერთვება ესე იგი ეს ნიშნავს იმას რომ არსებულ ბუფერულ რეზერვუარში გვაქვს უკვე შესაბამისად უკვე მითითებული გვაქვს იქ 55 60 გრადუსი ესე იგი იმ 60 გრადუსზე შესაბამისობაში როცა ავა მაშინ იღებს უკვე თერმოსტატი აწვის უბრალოდ არსებულ საცირკულაციო ტუმბოს იმპულს და ირჩება საცირკულაციო ტუმბო ესეც დროის დამიხედვით უკვე გაჩვენეთ ხო არსებული ჭკვია ტაიმერზე არის მოწყობილი რომელიც არ აძლევს იმის საშუალებას, რომ დღისით თუ კი აკუმულირება განახორციელდება, დღისით ჩვენ აღჭირდება, ვინ
მოგვიანა დღისით ისედაც ჩვენ გვაქვს ხო აი ესეთი შესაბამისობაში გვექნება უმეტო შემთხვევაში ამიტომ ცოტა მზიანი ცოტა მოგებული მაგრამ დღისით ის დისკომფორტს მაინც აწარმოადგენს ვინაიდან დღისით ჩვენ აქტიურად გადავაადგილდები თუმცა საცხობრებ ფაში შედება ღამის პოზიციაში ამიტომ დროის ჭვიარი ტაიმერი მაგითომაც ქერო იქ დროის მიმართულებით უკვე როცა როცა მიცეს უკვე იმპულსი ჩაიტოს ნასოსი იმას უკვე არაძლევს საშუალებას იმის ჩართვის საშუალებას არსებული თერმოსტატი ვინაიდან დროის მიხედვით ის ჩაერთობა ზუსტად იმ დროის ციკლში რაც არ თვითონ ტაიმერს მითითებული. ანუ არა რაღაცა რთული მიმართულება არ უნდა ვიბნეოდეთ, ხო? ახლა აღარ გავყვები უკვე ორკონტურიანი გვაქვს ეგრეთ წოდებული უკვე 13-20 ატომს არა გავყვებით. არ მეზარება მე ეგრეთ წოდებული უკვე ბოილერი ცხელის მომზადებისთვის პირველი კონტური. ორკონტურიანი ამას ქვია, ერთი ხვია, მეორე ხვია, ერთი ხვია უშუალოდ დამოკიდებული არის არსებულ პატივცემულ 35 კილოვატიან ქვავს თავის შესაბამისობაში, ხო? მაგრამ თავის შესაბამისობაში წარმოიდგინეთ 35 კილოვატი გადაცემის, აი ამას ქვია, ხო? როცა უნდა ჩვენ უნდა ვაიზუროთ ქვამა, იმუშაოთ შეჭკუაზე და არა თავის შეჭკუაზე. თავის შეჭკუაზე მუშაობა შესაბამისად 35 კილოვატი ევერანაც ვერ განაცხადდება არსებულ ეგრეთ წოდებულ თფომსოლში, რომელიც ჩემი გამოთვლებით არის მაქსიმალური პრინციპში სადღაც 5-6 კილოვატი, ვინაიდან 35 კილოვატი ევერანაც ვერ განაცხადდება 5-6 კილოვატიან თფომსოლში. აი ამას ქვია უკვე მოდულაცია ქვაბი, ჩაერთობა, გამოერთობა, ჩაერთობა, გამოერთობა და ამ ჩართვა გამოერთვის ციკლით ბევრს უკვე ხოლმე, ხო? ცხელი წყლის გაზრდები მომზადების ციკლი უფრო არის გაზრდული. ეს რა იყოს დასული იმ სტატუსით, რომ როცა ცხელი წყლის კონტურზე გადაერთვება არსებული პატივცემული ქვაბი, იმ კონტურზე ზუსტად ცხელი წყლის მომზადებაზე ის უნდა ჩაერთოს და არ უნდა გაიჭირს მაგამდე სანამ წყალს იმ კომფორტული ტემპერატურით არ მიიღებს. ამას ქვია უკვე მოდულაციის რეგულირება, ანუ პროცენტული მიმართულებით და ხალხ უკვე წარმოიდგინეთ 35 კილოვატიდან ჩამოსული რაღაც 20-25-30% მაქვს ჯერჯერობით მითითებული, 20% არის დასული ზუსტად ის უსტავკა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ზუსტად ამ მოდულაციის ზღვარზე გვექნება სადღაც 5-6, ხო, მაქსიმუმ 7 კილოვატი, რომელიც შესაბამისად მოიხსენოს ჩვენი მიმართულებას იმისა, რომ საკმარისია 350 თქვენ წარმოიდგინეთ 350 ლიტრიანი ბოილერისთვის, თუნდაც გახარჯული ნულში, მაგრამ აი ეს სტარტიდან სტარტიდან ნიშნავს უკვე, ხო, ცივი რეჟიმიდან პრინციპში და მოიხსენოს კომფორტული ტემპერატურით ცხელი წყალი. მეორე კონტური, ხო, ეგრეთ წოდებული უკვე ხვია, კონტური ამას ქვია ხვია, ზუსტად თფომსოლი უკვე არის დაკავშირებული უშუალოდ ჰელიოს სისტემაზე. ჰელიოს სისტემაზე სასრულიანი კლაპანით, ეს არის უკვე ნესულთა სასრულიანი კლაპანი გადართვით, აქაც უკვე კორექტირება განხორციელდა და ვინაიდან არსებულმა ხო ხანდახან პრინციპში გადაგვრული მიმართულებაში მიზერული რაც ასახემე ზუსტად იმ სტატიკო რავიტაციულ მიმართულებაში გვაზე სვალებადობა და ეს სვალებადობა არის პრობლემატიური. ვინაიდან სისტემა ჩერდება, ამიტომ ეს რა განხორციელოს არსებული სასრულიანი კლაპანის დანიშნულება არის, რომ ან თმოსველი ბოილერის, ან სისტემა, ამიტომ ის ჯანსაღად ფრენად 100%-იანი ეგრეთ წოდებული უსავკით უნდა დაიკეტოს ან კონტურზე, უბრალოდ ან გათბობის კონტურზე, ან კონტურზე რასაც ქვია ეგრეთ წოდებული ბოილერის თმოსველი. რეციკულაციის კონტური აქ არის. არ გვიჭირს, არ უნდა გვიჭირდეს, კი ბატონო პრინციპში და ამ მიმართულებაში ეს ბოლო წერტილიდან. დაბრუნება წყლის, რომ მივიღოთ კომფორტული წყლის ტემპერატურა გარეთ. ხოპოსროთ იმ ბოლო წერტილზე, განსაკუთრებულად მესამე სართულზე. ის საციკულაციო ტუბო, პატივცემული უკვე არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებული უკვე სასრულიან კლამპაზე, რომელიც ზუსტად ამ სტატუსით მუშაობს, ან ბოილერის თმოსველი, ან სისტემური შემოსვლა. მართო უკვე ხო ეგრეთ წოდებული უკვე თერმოპარა, ამ ამას უკვე ზუსტად უკვე თერმოპარა 1-2, ან ზუსტად არსებული უკვე საციკულაციო ტუბოების ჩართვის რეჟიმში და თერმოსტატიკული თავაკები, თერმოსტატიკული კლაპები უკვე ამ თანამდებობით იმუშავებს. დაცვითი კვანძი, აი ეს უკვე არსებული პატენტი, რასაც ქვია უკვე ფეთქებადი მოქცეული ეს ბარში, ეს არის დროებითი ოფცია, ამ შესაბამისობაში უბრალოდ ეს დეკადეშნაკი უკვე ჩაეყოფა. ეგრეთ წოდებული უკვე კოლბაში გაჭურავი კოლბაში, რაც ნიშნავს იმას, რომ როცა დამკვეთი დაინახავს წყალს, არსებულ კოლბაში ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში უნდა მოისახულოთ არსებულ დივაის რასაც ქვია საფართოებელი, მაგრამ საფართოებელი აუზი უკვე ცხელისკის მომზადებისთვის ბოილერისთვის. ამ შესაბამისობაში გვექნება ზუსტად ზბალანსირება, ეს ზუსტად მითითებულიც არის, რაც მე როგორ, იმიტომ რომ გვაქვს აქ სტატიკური წნევა უკვე შემოსული ეს ეგრეთ წოდებულ სიხშირულ ტუბოზე. წარმომარაგებაში ამიტომ ამის არის ფიქსირებული წნევა 3.2 ბარი, ნიშნავს იმას, რომ არ მისცემს იმის საშუალებას გაიხსნას ეს არსებული დივაის რასაც ქვია უკვე ფეთქებადი კლაპანი, მაგრამდე სამ უკვე აქ არ დაიღება ჰაერის ბალანსი, უკვე წნევის ჰაერის ბალანსი, ამას ქვია ზუსტად წნევის. ამიტომ პატივცემულობა ამასაც უნდა მიხედოთ ხოლმე. ფაერის გამოშვები ხა ამ თანამდებობას უკვე აღარ გავყვები და მომსახურების სტატუსით უკვე ყველგან ამერიკანკები უნდა იყოს, ვინაიდან უკვე განხორციელდეს ეგრეთ წოდებული უკვე მომსახურება არსებული ბოილერისაც და ნეულა გადავინაცოთ უკვე აკეთოს სექტორში, აკეთოს სექტორში გვაქვს წყლის დარბილება, სისტემური წყლის დარბილება, ეგეთ წოდებული უკვე აკაც შენერ მიმართულება ეკოსოფტის, აკ მიქსი არაა, მიქსი ანუ ეკომიქსი უფოსურად პეციში, ანუ ეგეთ წოდებული პრიმესების მეტალის მოშორება და დარბილება, აკ ვინაიდან არსებული უკვე ქსელური წყალია და ქსელური წყალის შესაბამისად აი არსებულ რეზერვუარში რაც არის მოქცეული ქსელური წყალი აქვს ან ან ანუ მიმართულება იმისა რომ ქსელური წყალი რეზერვაციით ვატაროთ, მაგრამ სვალებადობა უნდა ქონდეს სანიტარული ნორმების დაცვით.
ესეც აუცილებელია, ვინაიდან სანიტარული ნორმებით არსებულ რეზერვუარში, გარდა ერთისა, პრინციპში ეს არის საწყავი სისტემის სალკი არის, ეს არის გამიჯნული, ის არის უკვე ეგრეთ წოდებული პიშპიშებული პოლიპროპილენით, ხო? ადგილზე შედუღებული არის 5 ტონიანი, ეს 3 ტონიანი პოტენციალური. ამ შესაბამისობაში წყლის გაჩერება არ უნდა განხორციელდეს არსებულ რეზერვუარში და მაგიტომაც იღებს მონაწილეობას ეგრეთ წოდებული სიხშეული ტომბო, რომელიც აძლევს კიდე შესაბამისად არსებულ ფარს იმის საშუალებას, რომ ყველა წერტილზე, ყველა სულ წერტილზე თანაბრად მიეწოდოს ხარჯი პლუს ჭაული წყალი, არც გადამეტებული, არც ნორმაზე დაკლებული, ვინაიდან ის პატივსებული არის მითითებული უსტავკეთ და იზბაზოს იმის საშუალებას, რომ დავაბალანსიროთ არსებული უკვე წყალმომარაგების მიმართულება. ნებისმიერ წერტილზე 4-5 შესაბამის მოცულობაზე არის დამოკიდებული, ეს არის ეს პატივსებული ეგზოდებული დაბი იზიბოქსი მინი. არის დაბი იზიბოქსი, ანუ ერთი უსტავკეთ ზემოთ 5.4 კუბი, ეს პატივსებული არის სანას 4.2, 4.3 კუბით. მომუშავე სისტემაში აქვს შევსების სტატუსი, ანუ ავტომატიზაციით კლაპანი, ეგრეთ წოდებული რედუქცია, ხო, რედუქტორი წნევის ჭაულის დარეგულირება უკვე ქსელიდან მომავალზე, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უკვე ფიქსირებული წნევა მივიღოთ და ჩაერთობა ზუსტად არსებული სიხშირული ტუმბო უფრო სწორად გათიშული იქნება, სანამ ქსელში გვექნება ჭაული. ჭაული როცა გვექნება ფიქსირში უკვე ზბალანსირებული და არსებული უკვე ზუსტად ეს ბოეპასის კონკარი ფიქსირში ყოველზღია იქნება, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ქსელში როცა გვაქვს 3 ბარი პირობითად კლიმატურ არსებული ტუმბოს არ ჩაერთვა, მაგრამ როცა დაიკარგება და ეს ნიშნავს უკვე ფიქსირში იმას, რომ უკვე ქსელში აღარაა წყალი, უკვე არსებული სიხშირული ტუმბო მეორე ეგრეთ წოდებულ დიფერენციალურ გახარჯვას უკვე განახორციელებს რეზერვუარიდან. ცხელწის მოხმარებაზე. ცხელწის მოხმარებაზე ეგრეთ წოდებული, აი ამასაც ბერჯერ ვიზახტი და აგერ კიდე პრინციპში, ეს არის ეგრეთ წოდებული მიქსი, ხო, რომელსაც ძალიან რაფიას ჯასაღად იყენებს ხოლმე, რაფია უმეტესობა გათბობის სისტემაში. არავითარ შემთხვევაში, კი ბატონო, განაშელება მის მოძულება, მაგრამ მისი დანიშნულება ერთია, მიქსი მაგიტომაც ქვია, რომ შეზავებული ცხელწყალი უკვე სანიტარული ცხელწყალი მივიღოთ ონკანში და არა გათბობის სისტემაში. უკუსაგველი გადახვა თუ არ განხორციელდეს, ეს აუცილებელი ოფცია და ეგრეთ წოდებული უკვე ტემპერატურული მართვა რეჟიმი, იმის არა ვაკონტროლოთ რა ტემპერატურას უშვებთ უკვე ქსელში. 37-40 გრადუსი, ეს არის სტანდარტი ცხელისწყლის კომფორტული ტემპერატურა, რომელიც შეიძლება სასალად შხაპის მივიღოთ და ამასობაში უკვე კომფორტულათაც მივიღოთ უკვე პრესურში ის მართულება, რასაც ქვია ზუსტად კომფორტული შხაპის მიღება. არსებული დამაბირებლის მიმართულება უკვე არსებულ ზუსტად წყლის ანალიზზე არის დამოკიდებული და თავსებად ეგრეთ წოდებული ტვინში არის მოქცეული. ტვინში ტვინზე არის გრაფია, როგორც ყოველთვის ყველაფერი დამოკიდებული. ამის შესაბამისობაში არსებულ უკვე მიმართულებაზეც მქონდამე თუ როგორ რამეერად უნდა დაბალანსირდეს, ყოველთვის არის პირდაპირ პროპორციულად დამოკიდებული წყლის ანალიზზე და არა ისე, ხო, ავტომატურ რეჟიმში უკვე ამას ინეზო მქონდამე ფიცებში უკვე შეხება ამაზე და ავტომატურ რეჟიმში დავაყენო და თვითონ იმუშავოს. თვითონ არაფერს არ მუშაობს, ვინაიდან მას შედება მითითება, რეგულირება და ბალანსირება. არსებული მიმართულებაში თანამედროვეთ აგერ უკვე მოვედით ფიცებში უკვე ჰელიოსისტემისკენ, რაც ნიშნავს იმას ფიცებში, რომ უკვე არსებული პირველადი მეორადი წრე აქაცაა განხორციელებული ჰელიოსისტემაში. ჰელიოსისტემაში მზევით გვაქვს დამონტაჟებული მზის ეგრეთ წოდებული უკვე კოლექტორები და არა პანელები, ამაზეც ქონამი უკვე ახსნა გამარტებები, ხო, პანელები ელექტროენერგიის მიწოდება, კოლექტორები უკვე ენერგიის გამოყენება, უკვე ბუფერიზაცია, ცხელის მომზადება, გათბობის სისტემები და ასე შემდეგ. საციკულაციო ტუმბო უკვე წრის, ეს არის უკვე ძირითადი, რომელიც ახორციელებს ზუსტად წრეზე მომუშავე უკვე ენერგიის გადაადგილებას და შესაბამისად უკვე პირველადი მეორადი წრე. ეს არის ეგრეთ წოდებული უკვე პატივცემული ბუფერის კონტროლება და უკვე ტემპერატურა, ამასაც ვაკვირდებით და მისი მართვის სტატუსი ზუსტად აი წეღარო გამარტე მე უკვე ინდიკაციით არის დამოკიდებული არსებულ თერმოსტატზე. მითითებული აქვს აქ ამ პატივცემულ თერმოსტატს, რომ ის თერმოსტატი და უფრო სწორად ის ზუსტად ის პატივცემული ნასოსი ჩაერთოს მაშინ, როცა აქ უკვე შესაბამისად გვექნება 50-60, ანუ საკმარისია ზუსტად ამ მიმართულებაში 60-65 გრადუსი, 60-65 გრადუსი ღამის ციკლში მომუშავე შესაბამისად 500 მეტრიდან გვექნება ჩვენ წარმოიდგინეთ საღად ჯანსაღი 15 კილოვატი. 15 კილოვატის გამოყენება, როცა მუშა რეჟიმზე არის გათბობის სისტემა გასული, მითუმეტეს იატაკის გათბობა დაბალ ტემპერატურის სისტემა არის უშენიერზე მშვენიერი, მაგიტომაც არის ეს უკვე ჩვენი დაანაზოგი. მაგრამ უკვე შეწყმა სისტემის, რომ ჰელიოსისტემა მიმუშავოს არათავის შკუაზე და არა ჩვენ შკუაზე, ეს არის უკვე მოვარებადი, ხო, ეს პრინციპში უკვე მოძულებადია და ამასობაში უნდა მოძუდეს ხოლმე და მოძულებული გვაქვს, ვინაიდან უკვე არსებულ წრეზე მუშაობს მუდმივი ხარჯი, არსებულ წრეზე როცა მუშაობს მუდმივი ხარჯი, უკვე არსებულ კონტურზე, რასაც ქვია პირველადი მეორადი წრე, ეს არის უკვე მოხმარებადი ქსელური, ანუ ცხელისწყლის მომზადება, გათბობის სისტემა, აი ზუსტად კონტურზე არის და ეს მეორე კონტური, პირველი კონტური, უფრო სწორად ეს არის უკვე ბუფერზე მიმავალი, მაგრამ ხარჯების ბალანსირებული არის იმ ნასოსისას და ამ საციკულაციო ნასოსის პატივცემულის ისე პრინციპში, რომ არ აღემატებოდეს ახლა ამას გიდავიკულ ხარეს აღარ გავუკვე, მაგრამ ორივე სიტყვით ის არ უნდა აღემატებოდეს არსებული საციკულაციო ტომბოს, წრეზე მომუშავე ტომბოს ხარჯზე.
ნაპოლეონზე დაწნევაზე არა, ხარჯზე ვინაიდან მას ეთი წინა ღობაზე ხარჯი არსებულ საციკულაციო ტუმბოს ან თუნდაც პრინციპში წრეზე მომუშავე ტუმბოს სხვა წინა ღობა და სხვა ხარჯი აქვს. ეს უკვე მთლიანად პრინციპში კი ბატონო არსებულ მიმართულებაშიც მაგიტომაც იყო გამოყენებული და გამოყენებული გვაქვს უფრო სწორად სპინეცის მიმართულება ვინაიდან უკვე ჰელიოს სისტემაში 2-2-4-ია ხო ამ მიმართულებაში გვაქვს ზუსტად გამოყენებული იმიტომ რომ მაღალ ტემპერატურიანი სისტემაა. ამიტომ დაცული უნდა იყოს 100%-იან გარანტირებულად. 100%-იან გარანტირებულად დაცვა აი ამას ქვია ზუსტად ხო არსებული ალგორითმი ზუსტად აწყობა. არაფერი არ გამოჩა ხო? არსებული ბუფერი ნიშნავს იმას კიდევ ერთი უნდა გამიორდე პრინციპში და ესეც უნდა დაიმასო თუ ენერგიის შენახვა, ჯასაღი ენერგიის შენახვა და მისი შემდეგ უკვე სისტემური გამოყენება. მისი სისტემური გამოყენება ზუსტად არსებული ენერგიიდან შემოდის ამ პატრიციებულ წრეში, რასაც კი პირველადი მეორადი წრე, პირველ წრეში შემოდის ზუსტად აი არსებულ პორზე. ეს ერთი ჰელიოს სისტემიდან და ზუსტად ბუფერიდან აი ეს ორი. აი ეს არის უკვე შემომავალი ენერგია და ზუსტად ის ერთი წოდებული პრინციპში შემოსვლა ეს არის პორტი რასაც ქვია შემომავალი და არა გამავალი აქედან შემოდის ჰელიოს სისტემიდან აქაც შემოდის უკვე ბუფერიდან აი ესეთი თავმიდურობით და ჯასაღი მიმართულებით მეგონი ჩამოყალიბდა უკვე ეს პროცესის რასაც ქვია გაშვების გაშვების მთლიანი პრინციპში უკვე ეს ალგორითმი უკვე არის გასული ამ რეჟიმზე ერთადერთი დამშავ უკვე შიგნითა თერმოსადიკური თერმოსადების დამონტაჟება რასაც სამომავლოდ ამასაც პრინციპში კეთილშობილად ვიხილავთ კეთილდება პატიოსანი ჯერჯერობით მომავალში